შეიძლება ბატონ დავითს საბურთალოზე ცხოვრობს ბატონ დავითი ასე რომ საბურთალოლი მეგრელია ამიტომ პრობლემა არ არის ამასთან დაკავშირებით არის უპატიოსნესი ადამიანი ღირსეული პიროვნება თავისი წარსული ცხოვრებით არის ძალიან ძლიერი მენეჯერი მეურნე მან ეს დაამტკიცა როდესაც იყო ინფრასტრუქტურის მინისტრი არაერთი უნიშნელოვანესი პროექტი განახორციელა ამ ბოლო ერთი წლის განმავლობაში არა მარტო დედაქალაქის მიმართულებით მთელი ქვეყნის მასშტაბით ფაქტურად ფეხით შემოიარა მთელი საქართველოს.